დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე ჩვენი ქალაქისათვის, 3 და 4 მაისს აღინიშნება ბათუმობა. მე მინდა მიულოცო ყველა ჩვენს თანაქალაქელს, იმ ადამიანებს, ვისაც ბათუმი უყვარს, დღევანდელი დღესასწაული, ეს საზეიმო განწყობა, ვინაიდან ბათუმობა არ არის მხოლოდ კულტურული იდენტობისა თუ ქალაქის დღესასწაული, ეს არის ყველა ჩვენი თანაქალაქელის დღესასწაული, ეს არის სიყვარულის, ურთიერთმეგობრობის, სიკეთის შეგრძნების, მშვიდობისა და მუდმივი წარმატებების დღესასწაული ჩვენი ქალაქის მკვიდრებისათვის, ქართველებისათვის, ყველა იმ ადამიანისათვის, ვინც ცხოვრობს ჩვენს ქალაქში და რა თქმა უნდა გული შედგება ჩვენს ქალაქზე. დღევანდელი და ხვალინდელი დღის კულტურული, ესე ვთქვათ, ღონისძიებების ნუსხა ფართოდ არის ცნობილი საზოგადოებისათვის, კიდევ ერთხელ ჩამოვთვლი, როგორც გამოფენა გაყიდვის ნაწილში ხელნაკეთი ნივთების თუ სხვადასხვა პროდუქტების, წარმოდგენილი არის აქ კულინარიული კუთხეები, წარმოდგენილი არის ინდივიდუალური მეწარმეები, ყველა ის ჩვენი თანაქალაქელი, რომელიც პროდუქტს ქმნის ჩვენი ქალაქისათვის და საზოგადოებისათვის, ამავდროულად როგორც საბავშვო კუთხე, ასევე თოჯინებისთვისაც აქვს შესანიშნავი წარმოდგენები სხვადასხვა ასაკის ბავშვებისათვის და კულტურული ღონისძიებები, რომელიც დღეს და ხვალ გაგრძელდება და დასრულდება ხვალ ადგილობრივი შემსრულებლების გალა კონცერტით, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე აღსანიშნავია, რომ ხვალ უკვე დაჯილდოვდებიან საპატიო ბათუმელები, ის ადამიანები და ის ხალხი, ვინაც განსაკუთრებული წვლილი შეიტარა ამა თუ იმ პროფესიის და დარგის განვითარებაში ჩვენი ქალაქისათვის და კიდევ ერთხელ მინდა მიულოცო მათ, მიულოცო ჩვენს ქალაქს და ამ ქალაქზე შეყვარებულ ყველა ადამიანს.